ა პროექტის ფარგლებში მომზადდაა რგოლები, რაზეც უნდა ვისაუბროთ დღეს ჩვენ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენმა გუნდმა, ჰეშტეგის გუნდმა დაიწყო სოციალურ რგოლებზე მუშაობა. ეს არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი, ქალთა წინააღმდეგ ძალადობის მონიტორინგი, რომელსაც ერთობლივად ახორციელებს საქართველოს საზოგადოებრივი საქმეთა ინსტიტუტი, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლი და ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზია და რადიო. ჩვენ ჰეშტეგის გუნდი შემდეგი თვეების განმავლობაში შემოგთავაზებთ რგოლებს სწორედ ძალადობის და როგორც ქალთა მიმართ ძალადობის, ასევე ოჯახში ძალადობის. ზოგადად ძალადობის. მარიამ, რა არის, რა ის ითვალისწინებს პროექტზე, ზოგადად რა არის ამ პროექტის მიზანი? უფრო დეტალურად შეგვითხრა. კი, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ პროექტი შეეხება როგორც ოჯახში ძალადობას, ასევე ზოგადად ძალადობას, ქალთა მიმართ ძალადობას, ბავშვთა მიმართ ძალადობას და პროექტის მთავარი მიზანია გავხადოთ ხილვადი ის პრობლემები, ის თემები, რომლებიც არის როგორც ჩვენი რეგიონისთვის დამახასიათებელი, ასევე საქართველოს სხვადასხვა რეგიონისთვის დამახასიათებელი, რაც ერთი შეხედვით შეიძლება გვეჩვენებოდეს ძალიან ჩვეულებრივი, ჩვენი ტრადიციებისთვის დამახასიათებელი. განსაკუთრებით ჩვენ მხარეში, აჭარაში ეს ადრეული ქორწინება არც თუ ისე ადრეულად ითვლება ხოლმე, როდესაც 14-15 წლის ასაკში იქნება ოჯახები. როგორც ვიცი, კანონით ეს იგრძალება, მაგრამ ერთ არის კანონი ამასთან წინააღმდეგობაში. ამიტომ მოქმედებს, ანუ საინტერესო. დიახ, კანონი ზუსტად 2017 წლის 1 იანვრიდან შეიცვალა და სრულიად უკვე მოსამართლეებიც კი აღარ გასცემენ ნებართვას არასრულწლოვანი პირების ქორწინებაზე. თუმცა კანონს ძირითადად არ აქცევენ ყურადღებას, ნაკლებად არეგისტრირებენ ასეთ ქორწინებას, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ არასრულწლოვანი ქორწინება არ არის ჩვენთან პრობლემა, არ არის ჩვენ როგორც ჩვენი რეგიონისთვის, ასევე სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა რეგიონისთვის დამახასიათებელი, რადგანაც ეს ასეთი შემთხვევები რჩება უჩინარი და უხილავი ჩვენთვის. მარიამ, ახლა ნახოთ რგოლი და უკვე შემდეგ გავაგრძელოთ ამის საუბარი. ნახოთ ვიდეო რგოლი, რომელიც დაამზადა ჩვენმა გუნდმა. როგორც საინტერესო რგოლი იყო და ალბათ ყველას მაყურებელს და ჩვენს დაგვებადა კითხვა, ჩვენ ნახეთ ორი რეალობა და რა შინაარსობრივი სხვაობა მათ შორის საინტერესოა. მთავარი სხვაობა, რაც ამ ორ რგოლს შორის არის, თუ როგორ იცვლება არასრულწლოვანი პირის, ამ შემთხვევაში გოგონას ცხოვრება ერთი, ვთქვათ, მოცემულობიდან მეორე მოცემულობაში, როგორ გადადის. ანუ მისი წარმოსახვიდან რეალობამ. კი, ანუ ვთქვათ, რა ცვლილებები შეიძლება მოყვეს ერთ მოსწავლის, ასე ვთქვათ, უფრო ზრდასრული ცხოვრებაში გადასვლას. მაგალითად, როგორ ანაცვლებს ეს უცებ მაიმისი გადასვლას რასაც ცხოვრებამდე, ანუ მოუმზადებელი ხდება უბრალოდ. კი, მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ ადრეული ქორწინება, განსაკუთრებით იძულებითი ადრეული ქორწინება, ქორწინების მაგალითები არის დღესაც, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ხშირად ვამბობთ და გგონია, რომ რაღაც პრობლემები ქალთა მიმართ ძალადობის მხრივ, ოჯახში ძალადობის მხრივ აღარ არის ჩვენი ქვეყნისთვის დამახასიათებელი, ეს პრობლემები მაინც არის და
აი ამ რგოლით სწორედ გვინდა და გვეჩვენებინა ადრეული ქორწინების იძულებითი ადრეული ქორწინების შემდეგ როგორ შეიძლება შეიცვალოს ერთი მეცხრე კლასელი მოსწავლის ბავშვის ცხოვრება, როგორ შეიძლება ჩაანაცვლოს საყვარელი ამ მოსწავლის საყვარელი ნივთები უკვე ზრდასრული ადამიანის ნივთებმა სრულად. ამაზე მინდოდა რომ ეკითხა ზუსტად, რომ ან როგორ რომ გამარტოთ უფრო დეტალურად, აი რატო რას უკავშირდება კონკრეტულად საოჯახო საქმეების შეწყვეტა სწორედ აი ამ ბავშვობის პერიოდს, ანუ კონკრეტულად ბავშვობის პერიოდიდან პირდაპირ. აი ნახეთ ჩვენ თვითონ ვიდეოშიც, რომ აი რაღაც ათამაშოები შეიცვალა რაღაც დალაგების ნივთებად. აი უფრო დეტალურად ამ თითოეული დეტალის შინაარსობრივი დატვირთვა თუ არა არის? მნიშვნელოვანია ისევ აღვნიშნოთ, რომ უფრო სხვადასხვა სტატისტიკის მიხედვით უფრო ხშირად არასრულწლოვანი გოგონა ანებებს სწავლას თავს ადრეული ქორწინების შემდეგ. სწორედ ამიტომ ჩვენი რგოლის გმირიც არის გოგონა და რადგანაც ჩვენ საზოგადოებაში არის გავრცელებული სხვადასხვა სტერეოტიპები, გენდერთან და გენდერული სტერეოტიპები, შესაბამისად გოგონას ბედიც ძირითადად ქორწინების შემდეგ დააკავშირებულია, ასე ვთქვათ, სამზარეულოსთან, დიასახლისობასთან, რადგანაც ძირითადი დროის ტარება, როდესაც ის წყვეტს განათლებას, ძირითად დროს ის უკვე ატარებს ოჯახში, კერძო სფეროში, არის საოჯახო საქმეებით დაკავებული, ზრდის ბავშვებს და ასე შემდეგ. საოჯახო და ოჯახის საქმეებზე საუბრობდი და საინტერესოა, ანუ ოჯახურ ძალადობაზე ვისაუბროთ და ძალიან გავრცელებული სტერეოტიპია ჩემი აზრით, ძალიან ცუდი და ალბათ ბევრი ადამიანის, რომ ოჯახის საქმეში ჩარევა ეს არის სასტიკად მიუღებელი, რომ არ უნდა ჩავერიოთ. ძალიან ხშირად მსმენია, რომ ოჯახის საქმე არის ოჯახის საქმე და მასში არავინ არ უნდა ჩაერიოს. აი შეიძლება რა ხდება? რა უნდა ვქნათ? კი, აი ძალიან ჩავერიოთ თუ არა? ძალიან გავრცელებული ფრაზა არის, რომ რაც ხდება ოჯახში, რჩება ოჯახში. თუმცა, როდესაც ვხედავთ, რომ ჩვენს მეზობლათან, ჩვენს ნათესავებთან ოჯახში არის მუდმივი კონფლიქტი, დაძაბულობა, ძალადობის სხვადასხვა ფორმა გამოიკვეთება, არა მხოლოდ ფიზიკური, შეიძლება ეს იყოს ფსიქოლოგიური იძულება, ბავშვების შემთხვევაში უგულებელყოფა, ასევე ეკონომიკური ძალადობა, რატომ და თუ კი პოტენციურად მსხვერპლი ვერ ხვდება და ამ ყოველდღიურობას ვერ ხვდება, ან არ აქვს ძალა იმის, რომ შეეწინააღმდეგოს ამ ყოველდღიურობას. ან არ აქვს ძალა გაუმკლავდეს ამ ყოველდღიურობას, ეს გონია ბუნებრივი, რატომ არ უნდა ვაჩვენოთ, რომ მას აქვს სხვა არჩევანი? ან მოსახლეობა რას ფიქრობს კონკრეტულად ამ საკითხზე, თქო რაიმე გამოკითხო თუ არსებობს ან სტატისტიკა თუნდაც, ერევიან არ ერევიან? ძალიან საინტერესო, ჩვენც ჰეშტეგის გუნდმაც არაერთხელ ჩავატარეთ გამოკითხვა ამ თემებთან დაკავშირებით და ძირითადი ტენდენცია, რაც შეიძლება ითქვას და დასკვნისახით გავაკეთოთ ამ გამოკითხვების შემდეგ. ჩვენ გვახსოვს, ხო, გქონდა შენ გამოზადებული პარასკევის გადაცემაში გაუშვით გამოკითხვა. საინტერესო, მათი აზია შევახსენოთ მაყურებელს, ას ფიქრობს ჩვენი მოსახლეობა? ნახოთ ეს გამოკითხვა თუნდაც. დადებითად განწყობილი ადამიანები იმის მიმართ, რომ ჩავერიოთ თუ არა ოჯახის საქმეში, ეგეც წოდება. ჩემი გამოკითხვა კონკრეტულად ძალადობის სხვადასხვა ფორმას ეხებოდა და ამ შემთხვევაში რაც გამოიკვეთა ძირითადად და რაც ძალიან გამიხარდა იყო ის, რომ უმეტესობა, ასე ვთქვათ, გამოკითხული რესპონდენტებიდან უმეტესობა იცოდა, რომ ძალადობა არ არის ხშირად მხოლოდ ფიზიკური და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მაინც რჩება აზრი გავრცელებული, ან ჩვენ ძალადობად ვერ აღვიქვამთ შეიძლება რაღაცის აკრძალვას, ან შეზღუდვას, ვთქვათ, სადმე წასვლას, სახლიდან გასვლას, დროს გვიან დაბრუნებას. ამიტომ ძალადობა გონია მხოლოდ ცემა და ფიზიკური შევიწროება, ასე ვთქვათ. და ძალიან კარგი იყო ის, რომ რესპონდენტების უმრავლესობამ თქვა ფიზიკურ ძალადობასთან ერთად, რომ ასევე გავრცელებულია ფსიქოლოგიური ძალადობაც და ეს ძალიან კარგი შედეგი იყო, შეიძლება.